როგორ მივიდა სიტუაცია აქამდე, რა პირობებს საპროტესტებენ დევნილები, რომლებიც ცხოვრობენ სანატორიუმი ქართლის ყოფილ შენობაში? მოგესალმებით. ბოლო დღეებია ჩვენ ვხედავთ ძალიან მძიმე გამოცდილებას, რომელიც დევნილების ყოფის გარშემო ჩანს და 16 იანვარს მომხდარი ტრაგედია იყო ნამდვილად ძალიან მძიმე, არა მხოლოდ ემოციურად კონკრეტული ოჯახის წევრებისთვის, სამეზობლოსთვის თუ თემისთვის, არამედ მთლიანად ჩვენი საზოგადოებისთვის. და პირველ რიგში მინდა, რომ ბატონი ზურაბის ოჯახს მიუსამძიმრო ეს უმძიმესი დანაკლისი და ძალიან მძიმე მსხვერპლი, რომელიც მან გაიღო. და რა თქმა უნდა, ამ ტრაგედიამ ჩვენ კიდევ უფრო ხმამაღლა გვალაპარაკა იმ მძიმე რეალობაზე, რომლის წინაშეც ნილებით განან. ჩვენ ველაპარაკეთ ადგილობრივებს და პრინციპში თავად ამ ჩასახლებაში მცხოვრები დევნილების განცხადებით, ისინი უკვე რამდენიმე წელია განცხადებას ითხოვენ. მათ ბოლო ექსპერტიზა 2015 წელს აქვს მიღებული, რომელიც აჩვენებს, რომ ეს კორპუსი საცხოვრებლად უვარგისია და სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის მაღალ რისკებს შეიცავს. თუმცა ამდენი წლის განმავლობაში მათი განცხადება და უზრუნველყოფა ალტერნატიული საცხოვრებლებით ვერ მოხდა და ბოლო პერიოდში მიმდინარე მოლაპარაკებებით მათი თქმით ეფექტიანი არ იყო. არამედ თუ ორი შემოთავაზება ჰქონდა ხელისუფლებას, ეს იყო დროებით ქირით გადასვლა, სანამ სახელმწიფო მათ ალტერნატიული საცხოვრებლით უზრუნველყოფდა და ქირის გარანტიებს, რომ უწყვეტად სანამ ისინი მიიღებდნენ საცხოვრებლებს, აკმაყოფილებდნენ, რომ ისინი ნამდვილად მიიღებდნენ, ეს გარანტიები მათ არ ჰქონდათ და ამავდროულად თავად ქირის ოდენობაც საკმარ ეს არ იყო, თქვა და დიდი ოჯახებისთვის ზოგიერთ შემთხვევაში. და ნუ მეორე ალტერნატივა იყო ბინის შეძენა საკუთარი რესურსებით, თუმცა აქაც სახელმწიფოს მიერ გაცემული თანხები ეს არ იყო და აქ ასევე ცალკეული ფაქტობრივი ნიუანსები იყო, რის გამოც მათთვის ეს პირობები არ აღმოჩნდა მისაღები. და მთელი ამ დროის განმავლობაში ჩვენ ხედავდით ძალიან მაღალ სოციალური უიმედობას დევნილებს შორის. ისინი ამბობენ, რომ ამგვარი მოლაპარაკებები წარსულშიც ჰქონია და არასდროს ეს რეალურად არ განხორციელდა, ის დაპირებები, რომელიც მათ მიიღეს, ამიტომ ახლაც არ ჰქონდათ მაღალი მოლოდინები, რომ ეს დაპირებები შესრულდებოდა. და ბატონი ზურაბის ეს აქტი, ხო, რომელიც გარკვეულწილად პოლიტიკური აქტიც არის, იმიტომ რომ სწორედ ის ამ სოციალური საწარკვეთისა და უიმედობის ყველაზე მძიმე ფორმაა, ხო? გარკვეულწილად აი ამ სოციალურ უიმედობას აჩვენებს. მე მინდა რომ დევნილების აკეთ შევეხო, ნამდვილად ერთის მხრივ უნდა ითქვას, რომ დევნილები ყველაზე მძიმე სოციალური ჯგუფია, რომელმაც ომის ტრამვა დევნის დასაწყისში. თამთა, სწორედ ამასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, კონფლიქტიდან 30 წლის შემდეგ როგორია სახელმწიფოს პოლიტიკა დევნილების მიმართ და რატომ არის ჯერ კიდევ პრობლემატური საკითხი განსახლება? დიახ, დევნილები ნამდვილად განსაკუთრებულად მძიმე ჯგუფია, რომელსაც აქვს გამავლილი დევნის დანაკარგის ძალიან მძიმე ტრამვა, ომის ძალიან მძიმე ტრამვა. ხო, ჩვენ 250 000-ზე მეტი დევნილი ყავს, როგორც აფხაზეთის კონფლიქტიდან, ასევე 2008 წლის ომის შემდეგ. და სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოება საკმარისად ღია არ აღმოჩნდა დევნილების მიმართ და ჩვენ კარგად გვახსოვს ის დამატებითი მარგინალიზაცია, რომელსაც ნილები უკვე თბილისსაც სხვა ქალაქებში გადიოდნენ, ხო, რაც ჩანდა რა მხოლოდ მათ ძიმე ეკონომიკურ ყოფაში და სახელმწიფო მხრიდან ამ ვალდებულებების სუს შესრულებაში, ასევე გარკვეულ დამოკიდებულებებშიც. თუმცა ბოლო წლებში გარკვეული პოზიტიური დინამიკა განსახლების პროცესში ნამდვილად ჩანდა, თუმცა ამ დროისთვისაც, თქვა იგი 2020 წლის მონაცემებს თუ ავიღებთ, თითქმის 90% დევნილი კლავ საცხოვრების მოლოდინშია და მათ მიმართ სათანადო საცხოვრებლის მოლოდინში. თამთა, თუ გაქვს სტატისტიკა, რამდენი დევნილი ოჯახი ელოდება დღეისთვის განსახლებას კლავაც კონფლიქტიდან ამდენი წლის შემდეგ? დიახ, 40,000-ზე მეტი ოჯახი კლავ მოლოდინის რეჟიმშია, საკმაოდ მაღალია. ამავდროულად ის ოჯახები, რომლებიც კოლექტიური განსახლების ადგილებში ცხოვრობენ, ხო, სახალხო დამცველის ანგარიშში, ჩვენ კითხულობთ, რომ ძიმე პირობებში მყოფი ამგვარი შენობების თითქმის
65-75% სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის საშიში საცხოვრებელი სივრცეებია და აქ დევნილების დაუყოვნებლივი განსახლება უნდა მოხდეს და შეიძლება ითქვას, რომ სანატორიუმი ქართლი სწორედ ერთ-ერთი ამგვარი მაგალითია. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დევნილების თემა არ დავინახოთ როგორც მხოლოდ სოციალური ბენეფიტების ან განსახლების ხო ადრესატების ჯგუფი, დევნილების საკმაოდ დიდი ნაწილია ჩვენი საზოგადოების, ეს არის 7%, და რა თქმა უნდა, მათ აქვთ კულტურული უფლებები, მათ აქვთ პოლიტიკური მონაწილეობისა და რეპრეზენტაციის უფლება და სამწუხაროდ ჩვენ ხედავთ, რომ რამდენიმე წლის წინ თითქოს და მცირე სახელმწიფოსა და მცირე მთავრობის კონცეფციის ქვეშ სახელმწიფო მხოლოდ დევნილთა სამინისტრო გააუქმა და რეალურად დღეს მათ სამთავრობო დონეზე მაღალი წარმომადგენლობა, სპეციალური წარმომადგენლობა არ აქვთ და პრინციპში მოლაპარაკებების პროცესშიც დევნილები წუხდნენ იმაზე, რომ მათი საჭიროებები, ინტერესები საკმარისად დაძლიერდნენ. თქვენ რა გზას თავაზობთ ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც აწერთ დღეს გამოქვეყნებულ წერილს ხელს? რა გზას თავაზობთ სახელმწიფოს დევნილთა პრობლემების მოსაგვარებლად? ჩვენ ფიქრობთ, რომ დევნილები, როგორც განსაკუთრებულად მოწყვლადი სოციალური ჯგუფის სოციალური ინტერესები და საჭიროებები უნდა პრიორიტეტული იყოს მთავრობისთვის. ამ შემთხვევაში ჩვენ ბუნებრივია, რომ უშუალოდ სანატორიუმ ქარჩი მცხოვრები ჯგუფის მიმართ მოვითხოვთ მათ დაუყოვნებლივ დაკმაყოფილებას საცხოვრებლებით და თუ სახელმწიფოს ამის რესურსი აქვს, მათ შეუძლია, რომ დიდ ნაწილს მაინც ბინების სწორედ საკუთარი მექანიზმებით შეუძინოს და ეს პასუხისგებლობა მათზე არ გადაიტანოს, ხო, იმიტომ რომ მათ რეალურად საცხოვრებელი სჭირდება და ეს ოჯახები, დაახლოებით 150-მდე ოჯახი, ვინც დღეს ამ სანატორიუმის შენობაში ცხოვრობს, ისინი ნამდვილად უკვე 20 წელი აქ ცხოვრობენ და ეს სადავო არ არის, ხო, რომ მათ სხვა საცხოვრებელი არ აქვთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია დაუყოვნებლივ მათი განსახლება და ადეკვატური საცხოვრებლის საცხოვრებელი რესურსების შეთავაზება, თუმცა გრძელვადიანად ბუნებრივია, რომ მოხდეს ყველა იმ შენობიდან დევნილების განსახლება ლების პრიორიტეტული, თქვათ, ორგანიზება, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ სინამდვილეში არაერთი ამგვარი ობიექტია, სადაც სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის საშიში საცხოვრებელი პირობებია და იმ პირობებში, როდესაც ჩვენ თუნდაც ბათუმის ძალიან მძიმე გამოცდილება გვაქვს, ხო, ჩვენ ამგვარი ტრაგედიები მხოლოდ რა სენტიმენტალურ სფეროდ არ უნდა ვაქციოთ და ის მოთხოვნების, მობილიზების პირობა და რაც პირველ ყოვლის სად არის მნიშვნელოვანი, სწორედ ხელისუფლების მხრიდან აქტიური ჩარევის გამოცდილება უნდა იყოს. აი ჩვენ ხედავთ, რომ დღეს ხო თქვა იგივე დევნილები ყვებიან, რომ ყოველდღიურად დერეფნებში ინგრევა კედლები, ხო, და ორად არის შენობა გაყოფილი, წყალი გროვდება საძირკველში და ნამდვილად ძალიან მაღალ რისკებზე საუბრობენ. უფრო მეტიც, დღეს აქ მცხოვრები დევნილების ნაწილი გვერდზე მდგომ შენობაში დარბაზში აფარებს თავს და განსაკუთრებულად ხანდაზმულები და ახალგაზრდები, ბავშვები თითქოს გამალობაში იქარიან ამ შიშების გამო. ბუნებრივია, რომ აი მუდმივი სტრესის, შიშისა და ამგვარი რისკების ქვეშ ცხოვრება არის წარმოუდგენელი და ძალიან მძიმე. მე მინდა კიდევ ერთ ფაქტორზე გავამახვილო ყურადღება, თუ ამის დრო მაქვს, რომ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე იმაზე, რომ დევნილები ჩვენ მხოლოდ როგორც ბენეფიციარები, სოციალური სერვისების მიმღები ბენეფიციარები არ უნდა დავინახოთ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ სრულყოფილი პოლიტიკური და კულტურული მონაწილეობა ჩვენ საზოგადოებაში შეძლონ, მაგრამ ამავდროულად ჩვენ და გავიაზროთ, რომ ის თუ სახელმწიფო როგორ ექცევა დევნილებს, ამ პოლიტიკას გავლენა აქვს კონფლიქტების ტრანსფორმაციაზე, ხო? და როგორ შეიძლება დაინახონ საქართველოს და მისი შესაძლებლობა იზრუნოს და დამატებითი პოზიტიური ვალდებულებები განახორციელოს კონფლიქტის რეგიონებთან მიმართებით, თუ ის მის კონტროლირებად ტერიტორიაზე დევნილების ჯგუფის მიმართ ამდენი წლის განმავლობაში ვალდებულებას ვერ ასრულებს, ხო? მით უფრო რომ დევნილებს, როგორც თქვათ, იგივე აფხაზეთში მცხოვრებ სოციალურ და ისტორიულ ჯგუფს, აქვს ძალიან დიდი პოტენციალი იგივე კონფლიქტების ტრანსფორმაციის პროცესში, ხო? იმიტომ რომ კონფლიქტების გადაჭრის საკითხი ეხება მათ პირდაპირ ინტერესებს. ანუ თქვენ გულისხმობთ იმას, რომ ის ფაქტი, როგორ პოლიტიკას ატარებს დევნილების მიმართ სახელმწიფო, აისახება პირდაპირ კონფლიქტების მოგვარებაზე.